ინექცია. საერთოდ ინექცია ისეთი სიტყვა, ანუ ბერს გონია რომ ნემსთან არის დაკავშირებული, მაგრამ არ არის კონკრეტულად ნემსთან, ეს არის ინექცია სიტყვა, რომელიც ძალიან ბევრ სფეროში გამოიყენება. 7 წელს შევკრიბეთ. ამ ამდეს საღაცებს უკრავთ. რას უკრავთ მანდ? Blues, Pink Floyd's. Clapton's და მე გადავწყვიტე რომ ჩვენ რაღაცები გვესწრაფთ. ჩვენ უკრავთ blues რა და covers რაც დავუკარეთ თქვენ natural blues, ანუ ნატურალური blues-ი. ბილიზერის ყველაზე უხუცესი წევრია მან ჯგუფის წევრები ინტერნეტის საშუალებით იპოვა. მოგვიყავით, როგორ იპოვეთ ჯგუფის წევრები და როგორ დააკეთეთ ეს ჯგუფი? ანუ ჯგუფის, რა ქვია, არანაირი რთული პროცედურა არ იყო. არის ფორუმი საიტზე rock.lg. იქ დავდეპოსტი რომ მინდა ჯგუფის შექმნა, აი ეს მუსიკას დავუკრავთ. აგვიყვანა გუგა, ყველანაირი კასტინგის გარეშე, ეთქო მოეწონა რასაც უკრავდით. და მას შემდეგ წელიწადზე მეტი ერთად უკრავს. გუგას დაწერის მომენტში შემდეგ ერთად ვარჩევთ რომ კომპოზიციას გავაკეთებთ შემდეგში. მე ჩვენთვის დიდი მნიშვნელობა ქონდა რომ მიგვეღო ამ პროექტში მონაწილეობა. რატომ არჩიეთ როკ მიმართულება? ჯერ ერთი იმიტომ რომ როკს ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენ დახმარება ამ ეტაპზე.
და მეორე ისიც რომ კიდევ ერთხელ მეორე ტრადიციულად ყველაზე ხარისხიანი, ყველაზე ინოვაციური, ყველაზე საინტერესო პროდუქტი სწორედ ამ ჟანრში იქნებოდა ამ ქალაქში. გაგებული რომ 60-იანი 70-იანი წლების ხიტები არა შედევრები დავამუშაოთ და ცოტა სხვა სახით მევაწოდოთ რა ხალხს და ჩვენ თავსაც ჩვენთვისაც საინტერესოა რა არ ვიცით რა მოხდება რა როგორც მე ეს ინსტრუმენტი მიყვარს და ბავშვობიდან უკვე 5 წლის ასაკიდან უკვე ვიოლინოზე რა 10 წლიდან უკვე ამ ინსტრუმენტზე თორე ესე 3 წლიდან უკვე დასაწყამ ინსტრუმენტზე მაგრამ როგორც ეს ბარავანზე 10 წლიდან ჩემთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს იმას, რომ სხვა რას ფიქრობს, ანუ საქართველოსში ვცხოვრობ თუ არა, მე მთავარია ვიღებ სიამოვნებას და ვარ ისეთ ადამიანებთან, რომლებიც პროფესიონალები არიან მუსიკის და აქედან გამომდინარე, მე მიყვარს მუსიკა. The Labyrinth. წლიდან 12 წელი რაც მუშაობდა მუსიკის სიყვარული, ხელოვნების სიყვარული და სხვაგვარად რო არ შეგვიძლია ამის გამო მოვედი დღემდე. პროფესიულადაც, ფინანსური მხრითაც ეს სხვა პროფესია არ მაქვს. ხოლო და ხოლო მუსიკანტად.
საინტერესო და ძალიან შინაარსიანი და ძალიან ისეთი იდეადებს ამ გადაცემაში, რომ ყველანაირად მისასალმებელი და ხელის შეწყობა ჭირდება ამ საქმეს ძალიან დიდი. Double illusion. Ну, ანუ სახელი შეიქმნა ჯგუფის შექმნამდე, ასე ვთქვათ. ეს იდეა მომივიდა მე თავში და ეს ნიშნავს იმას, რომ ორმაგი ილუზიის შექმნას ვცდილობ. და ახლა როგორ ვცდილობ ორმაგი ილუზიის შექმნას? პირველი ილუზია ის, რომ ჩვენ უკრავთ კარგად. ანუ შევქმნით ილუზიას, რომ კარგად უკრავთ და მეორე ილუზია შეექმნება მსმენელს, რომ მოსწონთ ჩვენი დაგროვილი მუსიკა. შესაბამისად, ამ ორი ილუზიის გაერთიანებით მიიღება ორმაგი ილუზია და ჩვენს კმაყოფილ დავრჩებით და მსმენელით. ის მუსიკას უკრავს თქვენი ჯგუფი თუ ეტევა ის რომელიმე მიმართულების ჩარჩოებში? კი, რა თქმა უნდა, ეს არის ინდი ალტერნატივა. ეს ინდი ახალი მუსიკაა, როგორც ცნობილი? კი, 2000 წლის შემდეგ შეიქმნა. რა დაჩვენეს ეს მიმართულება? ნუ, რა ვიცი, მოგწონს და უფრო მერაბის გავლენით მოგვეწონა ჩვენც არ ვუსმენდით და სუ ისეთ დავა ქონდა. ნუ, საკმაოდ პერსპექტიულია თუ სწორად დაიჭერ მომენტს დაკვრისას, თუ იმუშავებ ბეურს საკუთარ თავზე. ქავერების დაკვრის მიზეზი რაც არის, არის ის, რომ ბენდი იზრდება და სწავლობს სხვის მუსიკით, რა თქმა უნდა, მუსიკოსი ყალიბდება სხვის მუსიკის გარჩევით და მეორე არის ის, რომ მოთხოვნა არის ხალხში თვითონ და პროექტებიდან. საათი წლის 15 აგვისტოა. მეხუთე სართულის შემოქმედებითი ჯგუფი ბოლო ლაივ შოუსათვის ემზადება. ექსკვირიან მუსიკალურ მარათონს ჯგუფი როლინგ ჰედსი დახურავს. Rolling Heads.
და ვარქვედი რა ჩვენ სიმღერებს ხო აა მაგ მეყვირება და ყვირით რა ინსტრუმენტებით ვისი ყვირი ხმისი აი ხან ჩვენ თავს ხან ხალხს ხან მამაჯერ ხან ასე არ ვარგა და ასე შემდეგ ხან დახალ ხვდებით ხოლმე რა არ ვარგა და ყვირით იმას სულ ყვირი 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 რა გზა მაქვს მე ვა ახალი სიმღერა რა შეხება შეფასება შევაფასებ ალბათ 5-იანზე იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი შრომა ჩავდებით ამ პროექტის განხორციელებაში ჩემთან ერთად რა თქმა უნდა თქვენს და სტუდიომ ფეშენ სტუდიო და ყველა იმ ორგანიზაციამ რომელიც გვეხმარებოდა ამ პროექტის განხორციელებაში ძალიან დიდი მადლობა მინდა ყველას გადაგიხადოთ ჯერჯერობით ვერ გრძნობ იმას რომ რაღაცა გული დაამწყდა იმიტომ რომ ალბათ ხვალდაზე უფრო მეტად მომენატრობა იმიტომ რომ განცდემისა რომ კვირიდან კვირამდე იმზადები გადაცემისთვის და ეთერისთვის და ელოდები ბენდს ეს ნერვიულობა ალბათ კვირა დღეს შემეტყობა როცა ტრადიციულად ეთერში ვიყავი ხოლმე და ეს 6 კვირა იყო მარ ვიცი მართლა ძალიან ადრენალინით გაჟღენთილი ენერგიული მართლა ხმა ორი სართული გავხადეთ მეხუთე სართული ამ 6 კვირის მანძილზე და მე მართლა მიხარია ის რომ თავიდან იმედებს ვამყარებდით პროექტზე მაგრამ ბევრად უფრო მეტი გამოვიდა ვიდრე ამას ჩვენ გეგმავდით და გვეგონა პროცესი კიდე ჭირდება ხელი შეწყობა გააღმავება კიდევ ერთხელ ძალიან ბევრი საინტერესო ჯგუფია აი შეიძლება უბრალო ადამიანს რომელსაც ამ საკითხებთან შეხება არა გაუკვირდეს კიდევაც იმდენად დიდი მოძრაობა ქუთაისში უბრალოდ ეს არ ჩანს მე გამიხარდება თუ კი მომავალში გაგრძელდება ასეთი ღონისძიებები მომუწოდებ ადგილობრივ თვითმართველობასაც და რა თქმა უნდა ბიზნეს სექტორსაც რომ თამამად დაუდგნენ მსგავსის ახეს პროექტებს გვერდით რადგან ისედაც ცოტა უკვე შემოქმედი და ხელოვანი ახალგაზრდა ჩვენს ქალაქში დარჩენილი და ასეთი პროექტების განხორციელება პირველ რიგში ხელ შეუწყობს სწორედ ხელოვნების სფეროს განვითარებას და უბრალოდ ჩვენი ახალგაზრდები დარჩებიან ჩვენთან და მათ ეკნებათ მეტი სტიმული რათა თავიანთი შემოქმედება უფრო წარმატებული გახადონ და ჩვენ პრინციპულად მომავალში მსგავსი ტიპის პროექტებს მაქსიმალურად აუჭებთ ერთ მხარს ჩვენ შესაძლებლობებიდან გამომდინარე. წელს ხელის დაფხულის დღეებმა როგ მიმართულების 12 ბენდის საზოგადოებას გააცნო და ერთმანეთთან დაახლოვა. ამ პროცესისთვის კი მარტო მატერიალური დახმარება არაფერია. აქ თავაროს მუსიკის სიყვარული თამაშობს, რომელიც ადამიანებს შორის და მეგობრების მართლაც რომ უნივერსალური ენაა. ასე დასრულდა მუსიკალური პროექტი მეხუთე სართული. სექტემბრიდან ქალაქი ცხოვრების ჩვეულ რიტმში ჩადგება. ხელოვანები კი კეთილი ადამიანების იმედად ახალი პროექტების განხორციელებას დაელოდებიან. აი მე აქეთ ხარ ეს გასიებული მაქვს აქეთ და ნახე მაინც მაგრადუნი არ ჩანს ალბათ ეი სიდუა აი გასებეთ ძალიან კითხვა გვინდა კი მაგერი სადაა მაგ ჩანტაში ჩანტაში რა უნდა მე 2010 წელი 11 ივლისი ცოდი იმარ ღირსია. დიდი მადლობა მინდა ვთქვა. რა? ამას რა, ჩაჭა რა უკვე. გაგადო? რა? გაგადო?
Ali imaze gwynda gaslaw. Eta ez FM ashwyd datzklea musikalure proiektiz mewch dde sartulis eukskuriani, eukskuria, eukskuriz manzil ze polo shabat kura chvid mwt saadze. A, anu, praktiku lak. Mino li shem uke para, chmashi rato. Chorabi, nagat snai. Sahel, guari da? Iz repertoar shi gomba vitsi nobili rock hit ea tunca dghi satuiz maz diz... Rande nimet, uchi am studia shi gupi Georgian versheni da ukraus. Купи ще една ден обаче. Ра, арис, който ви смисли? Амо вали варшлави. Егоц, шо е на момента вали варшкая. Тави? Аруч, да. Тама шот мзи с театр, ши. Ес ти не бе отвара. Мацис. Мога да се гледа, да? Тама шот. Since theater get lit, ძალიან დიდ მოგიხვას. ბატონ დაარქვით თქვენს ჯგუფს ინექცია. აუ რა რაღა ეგ შეკითხვა შეხვდა. ბატონი გუგა ბილიზერის ყველაზე უხუცესი წევრია მან ჯგუფის წევრად არ ვარ და. მეგეთ როგორ მოხდება? მასია ცხოვრებაზე რა. ასე დამირეკ ეს შემოწავაზე. Мацаде. Чем я зрит залзе перспективули. Перспективули гад, перспективули гад. Вот виолинозе, мама кацისთვის საკმაოდ, ესე იგი, არარესპექტაბელური პროფესია. Ара, რატოა, ара, რაღაცნაირი როგორი მქარი? ყოველთვისხმაურიანია, იცით ეს რა თუ ლიმიტომ რომ აქ რამდენიმე როკ ჯგუფი მუშაობს, რომელიც ყოველდღიურად დასრულდა მუსიკალური პროექტი, სამწუხარო დასრულდა. და რა შეგრძნება მაქვს? ჯგუფმა როლი ჰენცმა დახურა დღევანდელი პროექტი. რამდენად გამაღლებული. მე პირველი შე ძალიან დიდი მადლობა ამ პროექტს, რომელიც ესე ჩაატარა რადიო ძველმა ქალაქმა და მე კიდე რომ ეს რა შეიძლება რომ ხარეს ხენდეს ყველაფერი, მეორე ჯერ მე სამაჯერას გაკეთდება და შვენერი იქნება. Ну, кратко, сакрот агрессивную музыку. Помните, что вара? Вот сюда тварва гари. Вот реально. Интересно. Марсузева, ра, хардкорис арс. Да, это было это титон текстобриват, ისეთი ტექსტები არის ამ მუსიკაში. მე მაგალითად რო ვთქვა, რა ვიცი, ძალიან მომეწონა და ძალიან დავთანხმდი რა ამ სიტუაციას, ამ პროექტს დავთანხმდი და შევიცი. ჩემთვის სკოლა რა. მე გვარი სკოლა. I'm sorry.